Sakalaşı Gültepe Şerçeviti Samatalı. Tam Şerçeviti Samatı Sörpülü. İlk rıda kendi arayan. Robot Hopili. Hanımda o biz bir de bir. Hopili kalışıp da biz aramakalı bir isteme. Başkala bulu politikunim çamsız. Aramakalı bir. Sakalaşı tam bir trebuluyor Şerçeviti Samatalı. Ama სპეციალურად ვიმეორებ. ვინაიდან იდა ხაზი გაუსვა იმას, თუ რა ხდება დღეს. მაშინ როდესაც ხელისუფლება შეიცვალა იმ ამაზენი კადრების მიხედვით, ახალმა მეოცნება ხელისუფლებამ გაათავისუფლა იმ იდეოლოგიის და იმ კადრების ავტორი ვლადიმერ ბედუკაძე. არჩილ კბილაშვილმა გაათავისუფლა ვლადიმერ ბედუკაძე და მისი 17 მეგობარი. მასტი და ბუბუ და ზვარდი მისნი. Mes gafdi, hatuli otne biz, der onuli borum bizleri. Ne uşu alot? Bir mat kunçi kolise şu hedadi turakte boda da, ami da me oraya da sormet izliz. Maişi daltuve protestiz nişnat. Magra vet arma uydgendi, tu isini im simizuris miyukhede arrasa çadiyonne, upra uarız dağın kocielevde, maşemdek rasma uydede halisu plebaşi. Maşi rodesat. Ქვეყანაში არსებობს შერჩევითი სამართალი. მაშინ როდესაც პუტინის დინებისთვის აპატიურებენ ახალგაზრდებს. მაშინ როდესაც პუტინის შეგინებისთვის და ოკუპაციის წინააღმდეგ გალაშქრებისთვის აჯარიმებენ ახალგაზრდებს ასასილარი და მაშინ როდესაც ახალგაზრდები მათ შორის თავისუფალი ზონის წევრები აპროტესტებენ ზონის წევრების საქართველოში ყოფნას და რუსული ჰიმნის გაჟღერებას, რუსული დროშების აფრიალებას მაშინ უსადებიან ფიზიკურად ახალგაზრდებს, არინდობენ გოგონებს, არინდობენ ახალგაზრდა ბიჭებს და სასამართლო იღებს უკანონო გადაწყვეტილებას. მათ წაწერისათვის, რომ სამაჩაბლო და ოსეთი არის საქართველოს ნაწილი და რომ ისინი არ შეეგუებიან ოკუპაციას, აჯარიმებენ 400 ლარი. მე მაინტერესებს რაჩი კვილაშვილისგან, მეოცნება ხელისუფლებისგან. ეს არის მათი სამართალი, ეს არის მათი საოცნება პოლიტიკა. ეს არის ქართული, თუ ეს